ხალხის ძალა მაშინ არის კმედით უნარიანი, თუ ის არის ორგანიზებული და მას სათავეში ყავს ლიდერთა ის ჯგუფი, რომელსაც აქვს ამოცანა და ამ ამოცანით გააჟღენთავს, გააჯერებს ამ ხალხს. თუ კი ეს ამოცანა არ არის კაფიო, არ არის ჩამოყალიბებული, შეუძლებელია, რომ იმ ძალამ მოიგოს. ეს ერთი მომენტი. მეორე მომენტი, რომელიც ჩვენ გვაქვს, დამოუკიდებლობის მოპოვებისთანავე, როგორც ჩვენ წარმოგვიდგენია დღეს, არ დამსრულებულა ბრძოლა თავისუფლებისათვის. არ დასრულებულა ბრძოლა საქართველოსათვის. დღესაც მიმდინარეობს ეს ბრძოლა. ამ ბრძოლაში ძალიან დიდი როლი აქვს რუსეთის შესაბამი სპეცსამსახურებს. უბრალოდ დღეს საქართველოში არ ხდება ამის გათვალისწინება, ის რომ კაგებემ ჩაანაცვლა პარტოკრატია და რუსეთშიც ისმართავს დღეს სიტუაციას და დღესაც საქართველოში ის წარმართავს პოლიტიკურ ცხოვრებას, ამის აღიარება ჩვენთან არ ხდება. რას მოგცემს ამის აღიარება? ამის აღიარება მინიმუმ იმას მოგცემს, რომ ამოცანას გავარკვევთ. ამის აღიარება მოგცემს იმას, რომ ორიენტირებს გავარკვევთ. ეხლა იგივე ჩემთვის ძალიან საპატივცემულო ადამიანი ბატონი წარიელი, აი ერთი ფრაზა თქვა: დაისაჯა, იმიტომ რომ დამოუკიდებლობა გამოაცხადაო. სხვა 14 რესპუბლიკის ხელმძღვანელი რატო არ დაისაჯა? ისინი კომუნისტური მიაზოვნე, არა როგორია, მიაზოვნე დღესაც ეჩიბეი დაისაჯა. ეჩიბეი მეერეო, არც შეადარო ხა დამოუკიდებლობა, ესე იგი აქ ამისთვის კი არა ვარ ჩვენ დაშლილი. ჩვენ გვერძვიან იმისთვის, რომ არა ვაშენოთ ქართული სახელმწიფო. დამოუკიდებლობას ისინი თავიდანვე შეეგუენ და რუსეთმა გამოაცხადა დამოუკიდებლობა და ასე ვთქვათ, რუსეთმა დაშალა საბჭოთა კავშირი უკრაინა, ბელორუსია და რუსეთი. მეორე მთავარი მომენტია, რომ არ აღშენდეს ქართული სახელმწიფო. დღესაც მიმდინარეობს ეს ბრძოლა. შესაბამისად ეს არის ბრძოლა ხელისუფლებებთან. ეს არის ქართველი ხალხის ბრძოლა საქართველოს სახელმწიფოსათვის და არა საქართველოს ხელისუფლებისათვის. აი სწორედ ამაშია, სამწუხაროდ 2008-ში და აფხაზეთის ომში გამოჩნდა ერთი წეშმარიტება და ალბათ ბატონი წარიელი დამეთანხმება. თავარ სარდალი იბზოდა მოწინააღმდეგეს მხარეზე. კი ბატონ, მეთანხმებით. ხო, თავარ სარდალი იბზოდა. თავარ სარდალი, როდესაც მოწინააღმდეგეს მხარეზე ბრძოლობს ჯარს და იმ პატიოსთან ბიჭებს, ერთგულ ვაჟკაცებს, რომელიც აფხაზეთში იბრძოდნენ თუ ცხინვალში იბრძოდნენ, სხვანაირი დაფიქრება მართებს. იმისთვის გვჭირდება ჩვენ ამის გააზრება, რომ ჩვენ გავაცნობიეროთ. ანუ იგივე ომი დაიწყეს აფხაზეთში, მაშინაც ჩავანაზრუნა თავის ძალაუფლების მოპოვება. კაი, წასული ამბავია დავანებო თავი. სააკაშვილმა იმ დროს, როდესაც რუსეთს აწყობდა, ის იარაღი, რომელიც რუსეთს აწყობდა, იმ მიმართულებით, რომელიც რუსეთს აწყობდა და ფაქტიურად შეუქმნა ყველანაირი პოზიცია რუსეთს იმისათვის, რომ მინიმალურად დაესაჯა ის დასავლეთს და ყოველივე ამას ფონად ჰქონდა, თითქოს სააკაშვილმა ომი ამერიკის მითითებით დაიწყო. აი